ვაფშე რას მიყვები, აზე ხარ? მაცა ყველა ეხმარებოდა და მე არ დავხმარებოდი? 1000ჯერ გითხარი, ნუ იცეს ყველა რა, ყველა რო გაბოზდეს, შენც უნდა ადგე და გაბოზდე? არ გაბოზდებიან. ვინ როჟას ეხმარებოდი, ვაფშე სად დაეთრევი, ჰა? რა ქორწილი, გოგო? რა გინდა, რომ ჭკუიდან გადავიდე? გადადი. იცოდე. ხელს უმკრავ. პატრულს დავუძახებ და ქალთა თავშესაფარში წავალ. აუ, ეხა ისე კრავ ხელს, რომ დედა შენთან გაადენ პირდაპირ ტყაპანს, რამდენს ბედავ შენ? რაც გინდა ის გიქნია. პროსტო ვერ ვიჯერებ, რომ აი ჩემ წინ ესეთ რაღაცეებს ბედავ ეხა. ხო, ბედავ. ხო და რატო ბედავ მერე, რატო? თინამ დაგარიგა, ხო? მე ჩემი ჭკუა მაქვს. მინდოდა დავხმარებოდი დაჭრილ ადამიანს, ხო და დავეხმარე. ვინ დაჭრილ ადამიანს, გოგო? რაზე დაჭრეს ვაფშე, იცი? შარი, იცი რა არის, შარი? შენ სულ მაგაზე ნერვიულობ, ხო? ხო, აბა რაზე ნერვიულობ? ეჭვიანობ და იმაზე. იასნია რომ ეჭვიანობ, აბა რა ჩემი ცოლი რომ დარბის ქვაბებით და ბინტებით ვიღაცა დედამოტყნულის დასახმარებლად, იასნია. მინდოდა და დავეხმარე. აჰა, ხო და შენი დედაც მოვტყან რა. ვაფშე არ მჭირდება ეგეთი ცოლი, რაც გინდა ისქენი რა, თა რომ მიმალავ რაღაცეებს, ხო? სად მიდიხარ?